ბატონო ანრი, დღეს როგორც ვიცით, მოგესალმებით. მანდატურებს გამოკითხავთ, რა ინფორმაციის მიღებას ელით მათგან? დიდი მადლობა სანდრო ჩართვისთვის, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, დღეს ჩვენ ვაგრძელებთ საგამოძიებო კომისიის მორიგ სხდომას. ეგრეთ წოდებული სამკაციანი ჯგუფების ფარგლებში ჩვენ დღეს გამოვკითხავთ 51 სკოლის იმ ორ მანდატურს, რომელიც შემთხვევის დღეს იმყოფებოდნენ სკოლაში და ახორციელებდნენ მათზე დაკისრებულ სამსახურებრივ უფლებამოსილებებს. ჩვენი შეკითხვები შეეხება ძირითადად იმ საკითხს, თუ რა ინფორმაციას ფლობენ ისინი საპირფარეშოს ინციდენტთან დაკავშირებით, რაც როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, მოხდა 51 სკოლაში, კერძოდ მოხდა შელაპარაკება საპირფარეშოში კონკრეტულ პირებს შორის და ამ ყველაფრის შემდგომ ეს გადაიზარდა იმ ტრაგიკულ შემთხვევაში, რაც ყველამ ჩვენ და ჩვენმა საზოგადოებამ ვიხილეთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია გავიგოთ და კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ თუ რა ინფორმაციის მატარებელნი არიან ეს მანდატურები, რა იციან მათ საპირფარეშოს ინციდენტთან დაკავშირებით, ზოგადად როგორია მდგომარეობა სკოლაში და როგორ აფასებენ ისინი სკოლაში არსებულ მდგომარეობას, არის თუ არა ჩაგვრის ფაქტები, არის თუ არა სხვა უკანონო ქმედებები და რა რეაგირებას ახორციელებენ მასზე, როგორც მანდატურები, ასევე სკოლის ადმინისტრაცია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის გავიგოთ თუ რა ინფორმაციის მატარებელნი არიან ისინი იმ ტრაგიკულ შემთხვევასთან დაკავშირებით, რაც მოხდა უკვე ხორავას ქუჩაზე მკვლელობასთან დაკავშირებით. თქვენ მოусმინეთ ასევე სკოლის დირექტორებსაც, რამდენად გამოიკვეთა სკოლის ადმინისტრაციების პასუხისმგებლობის საკითხი. თქვენი შეფასებით შეიძლებოდა თუ არა მათი ჩარავის შედეგად ამ ტრაგედიის თავიდან აცილება? დიახ, ჩვენ წინა კვირას გამოვკითხეთ როგორც 51 სკოლის დირექტორი და მისი მოადგილე, ასევე პირველი ექსპერიმენტული სკოლის დირექტორი. ჩვენ გვაინტერესებდა ის თუ რა ინფორმაციას ფლობდნენ მასწავლებლები ამ ტრაგიკულ შემთხვევასთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ დავინტერესდით იმით, ფლობდნენ თუ არა ინფორმაციას საპირფარეშოს ინციდენტის შესახებ და თუ ფლობდნენ რა რეაგირება მოახდინეს მათ ამ ფაქტზე. მოგეხსენებათ, რომ ვინც თვალს ადევნებდა ამ კომისიის სხდომას და ამ გამოკითხვას ამ მკვლელობის დღეს 51 სკოლის დირექტორი იმყოფებოდა მივლინებაში, სამსახურებრივ მივლინებაში, ხოლო მის მოვალეობას ასრულებდა მისი მოადგილე ქალბატონი თინათინი და უფრო მეტი ინფორმაციის მატარებელი იყო ქალბატონი თინათინი ამ დღესთან დაკავშირებით. მან როგორც მოახსენა კომისიას, როგორც მანდატურისთვისაც, ასევე მისთვის არ იყო ცნობილი ამ ტრაგიკულ შემთხვევამდე საპირფარეშოს ინციდენტის შესახებ. მან გითხრა, რომ მისთვის მანდატურს არანაირი ინფორმაცია არ მიუწოდებია მოხდა თუ არა რაიმე ინციდენტი საპირფარეშოში და მოხდა თუ არა რაიმე ეგრეთ წოდებული საქმის გარჩევა. ამიტომ დღეს ჩვენ უკვე გვაინტერესებს კონკრეტულად მანდატურთან ეს შეკითხვა დავსვათ მასთან და ვკითხოთ მან მიიღო თუ არა რაიმე ინფორმაცია ამის შესახებ, მან იცოდა თუ არა ამის შესახებ და თუ იცოდა, რა რეაგირება მოახდინა მასზე. ნახოთ, ეს არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც ჩვენ მხოლოდ ერთი პირის გამოკითხვის შედეგად ჩვენთვის არ იქნება ყველაფერი ცხადი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველა მნიშვნელოვანი პირი, რომელიც რაიმე სახის ინფორმაციას ფლობს ამ საქმესთან დაკავშირებით, უნდა გამოვკითხოთ და სწორედ ამის შემდგომ უნდა შევაჯეროთ ეს ჩვენებები და ამის შემდგომ გავაკეთოთ დასკვნები. ამ ეტაპზე რაიმე ბრალეულობა სკოლის ადმინისტრაციისა თუ კონკრეტული მანდატურების მხრიდან ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ხაზგასმით არ იკვეთება, თუმცა ჩვენ ძალიან დეტალურად გვსურს შევისწავლოთ ეს ფაქტი, საპირფარეშოს ინციდენტის ფაქტი და შემდგომ უნდა გავაკეთოთ ჩვენ დასკვნები კონკრეტულ პირებთან მიმართებაში. რამდენიმე კვირაა ბატონო ანრი, რაც დაიწყო საგამოძიებო კომისიამ მუშაობა. ამ ხნის განმავლობაში რა ახალი დეტალები გახდა თქვენთვის და საზოგადოების ცნობილი, რომელიც აქამდე უცნობი იყო, სანამ საგამოძიებო კომისია დაიწყებდა მუშაობას და ამ სხდომების პირდაპირ ეთერის რეჟიმში გადაცემას? მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ კომისიამ გამოვკითხეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის წარმომადგენლები
2 დღის განმავლობაში ჩვენ გამოვკითხეთ პროკურატურის წარმომადგენელი და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთი წარმომადგენელი. შემდგომი 3 დღის განმავლობაში ჩვენ გამოვკითხეთ კონკრეტულად ის პირები შინაგან საქმეთა სამინისტროს ის წარმომადგენლები, რომლებიც ახორციელებდნენ უშუალო საგამოძიებო მოქმედებებს და ასევე ამ საგამოძიებო მოქმედებებზე ზედამხედველი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი. ჩვენ მივიღეთ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია. მე შემიძლია რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც საზოგადოებაში ყოველთვის დიდი ინტერესს იწვევდა, ამის შესახებ გითხრათ. პირველი ეს გახლავთ ფარდულის დემონტაჟის საკითხი, რომელიც საზოგადოებაში დიდი ინტერესს იწვევდა, თუ ვისი მხრიდან მოხდა ფარდულის დემონტაჟი. ჩვენ გავიგეთ, ჩვენ ამას ჯერ ვერ ვადასტურებთ საბოლოო დასკვნის სახით, ჩვენ უბრალოდ ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან გავიგეთ და ამაზე ფაქტურად ამ ეტაპზე არც არსებობს რაიმე საწინააღმდეგო პოზიცია, რომ ფარდულის დემონტაჟი განხორციელდა ხორავას ქუჩაზე მცხოვრები პირების მხრიდან. ამის შესახებ არ იყო ცნობილი არც შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც ერთი სხვა ოფიციალური უწყებისთვის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ არც ერთ ოფიციალურ უწყებას არ გაუწია ნებართვა ფარდულის დემონტაჟის შესახებ. ჩვენ დავსვით შეკითხვები, იყო თუ არა ყველა საგამოძიებო მოქმედება ჩატარებული ფარდულში, ამოღებული იყო თუ არა ყველა ნივთმტკიცება, ყველა ნიმუში და თუ საჭირო გახდებოდა, შეიძლებოდა თუ არა ფარდულის აღდგენა. პასუხი იყო ის, რომ ფარდულის აღდგენა შესაძლებელია ნებისმიერ დროს მაქსიმალურად ზუსტი პარამეტრებით, რომ განხორციელდა ყველა საგამოძიებო მოქმედება, ამოღებულია დეტალურად ყველა ნივთმტკიცება, რაც კი შეიძლებოდა ადგილზე ყოფილიყო და ეს დადასტურებული ასევე იმ ფოტომასალებით, რა ფოტომასალებიც იქნა გადაღებული შემთხვევის ადგილას. ეს ნიშნავს იმას, რომ პირველი საკითხი, რომელიც საზოგადოებაში აქტიურად ჟღერდებოდა, ფარდულის დემონტაჟის საკითხი, ამ ეტაპზე ჩვენ ამ ფარდულის დემონტაჟთან დაკავშირებით გვაქვს ეს ინფორმაცია მიღებული, თუმცა ჩვენ უნდა გადავამოწმოთ კიდევ ეს ინფორმაცია უშუალო მოწმეების მეშვეობით. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეგრეთ წოდებული დანის გაღუნვის ფაქტი, ეს ჟღერდებოდა საზოგადოებაში ისე, რომ თითქოს დანა იმდენად გაღუნული იყო, რომ თვალით შეგვეძლო ყველას ეს დაგვენახა, თუმცა აღმოჩნდა, რომ დანა გაღუნული კი არ არის ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით, არამედ მხოლოდ მიკროსკოპულად შესაძლოა მოხდეს იმის ხილვა, რომ დანას აქვს დეფორმაცია მიღებული და ასეთი დეფორმაცია საექსპერტო კვლევის დროს არის ჩვეულებრივი შემთხვევა, ეს არ არის რაიმე განსაკუთრებული. ჩვენი განსაკუთრებული ინტერესი იყო ის, რომ შესაძლებელია თუ არა ამ დანის შემდგომი საექსპერტო კვლევისთვის გამოყენება. ჩვენ მივიღეთ პასუხად, რომ დანა ვარგისია შემდგომი საექსპერტო კვლევისთვის. ეს ნიშნავს, რომ დანა გაღუნული კი არ არის, თუმცა მიკროსკოპულად არის მხოლოდ ხილული მისი ეგრეთ წოდებული დეფორმაცია. თქვენ მოусმინეთ ძალოვანი უწყების წარმომადგენლებს და პროკურატურასაც. რამდენად არგუმენტირებული პასუხები მიიღეთ მათგან და საინტერესოა თქვენ გაქვთ თუ არა შენიშვნები ამ უწყებებთან მიმართებაში? ჩვენ რამდენჯერმე გავაჟღერეთ და დღესაც ვამბობთ იმას, რომ ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ანალიზზე დაფუძნებული გამოძიება. მოგეხსენებათ, რომ ეს არის უპრეცედენტო რამ, როდესაც მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეზე შეიქმნა საგამოძიებო კომისია ჩვენი საზოგადოების დიდი ინტერესის გამო და დაზარალებული ოჯახების განსაკუთრებული ინტერესის გამო. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი მიმდინარეობდეს გამჭვირვალედ. არავის არ ქონდეს იმის მოლოდინი, რომ თუ კი ვინმე რაიმე სახის გადაცნობა ჩაიდინა, არ მოუწევს პასუხისმგებლობის აღება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ გამოიკვეთოს ყველა დეტალი, თუ კი ვინმეს მიუძღვის რაიმე ფორმით ბრალი, ყველამ უნდა აგოს პასუხი. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს შეკითხვები, ჩვენ არ ამოგვიწურია ის შეკითხვები, რომელიც ჩვენ გაგვაჭდა. ჩვენ მივიღეთ ძალიან ბევრ შეკითხვაზე პასუხი, მათ შორის კომპეტენტური პასუხი, თუმცა ჩვენ ამ პასუხების გაანალიზების ვალდებულება გვაქვს. ჩვენ უნდა მოვისმინოთ უშუალო მოწმეების ჩვენებები, უნდა მოვისმინოთ ამ კვირაში ასევე ექსპერტების ჩვენება იმ საექსპერტო დასკვნებთან დაკავშირებით, რომელიც შეადგინეს ექსპერტებმა. ამის შემდგომ ჩვენ უნდა შევაჯეროთ ეს პოზიციები და ამის შემდგომ გავაკეთოთ დასკვნები. პასუხები მიღებულია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამოწურული გვაქვს ყველა შეკითხვა. ჩვენ ვაგრძელებთ ამ პროცესს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება მიიღოს ყველა იმ მნიშვნელოვან შეკითხვაზე პასუხი, რომელიც აქამდე ჟღერდებოდა საზოგადოებაში და დაზარალებულ ოჯახებს გაეცეთ პასუხი იმ საკითხებზე, რომელიც მათ ასე კრიტიკულად აინტერესებდათ. როგორ გააგრძელებს უახლოეს ხანში კომისია მუშაობას? გვაინტერესებს, როდისთვის იგეგმება ყოფილი მთავარი პროკურორის დაკითხვა და ვის მოусმენს კიდევ კომისია უახლოეს ხანებში?
ჩვენ ამ კვირაში ვაგრძელებთ მოწმეების გამოკითხვას, მათ შორის არასრულწლოვანი მოწმეების. ამ კვირაში ვგეგმავთ ასევე ექსპერტების გამოკითხვას, მათ მიერ გაცემულ საექსპერტო დასკვნებთან დაკავშირებით. ეს კვირა ძალიან მნიშვნელოვანი კვირა იქნება. რაც შეეხება კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირების გამოკითხვას, მათ გამოკითხვასთან დაკავშირებით ჩვენ ჯერ კიდევ მართავთ კონსულტაციებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჯერ უპირველეს ყოვლისა გამოიკითხონ ის უშუალო მოწმეები, რომლებიც არიან თვითმხილველნი, ის ადამიანები, რომლებმაც უშუალოდ განახორციელეს საგამოძიებო მოქმედებები, ექსპერტები, რომლებმაც შეადგინეს დასკვნები და ამის შემდგომ ჩვენ უკვე შეგვეძლება უფრო მეტი ინფორმაციის საფუძველზე, უფრო მეტად გაანალიზების საფუძველზე უკვე მოვიწვიოთ კონკრეტული ის თანამდებობის პირები, რომლებიც ახორციელებდნენ ზედამხედველობას ამ საქმესთან დაკავშირებით და მივიღოთ მათგანაც უკვე ახსნა განმარტებები. ამ კვირაში ჩვენ არ ვგეგმავთ ასეთი მაღალი თანამდებობის პირების მოწვევას, თუმცა ჩვენ ვაგრძელებთ კონსულტაციებს და შევჯერდებით სავარაუდოდ ამ კვირაში. ბატონო ანრი, სამთავრობო ცვლილებებზეც კითხავთ, შეინარჩუნებს თუ არა მინისტრი თეაწულუკიანი დაკავებულ თანამდებობას, რა ინფორმაციას ფლობთ თქვენ და რამდენ ახალ სახეს უნდა ველოდოთ ახალ მინისტრს და კაბინეტში? მოგეხსენებათ, რომ მთავრობის კაბინეტის დასახელება ეს არის პრემიერ-მინისტრის ექსკლუზიური უფლებამოსილება. ჩვენ უმრავლესობის შიგნით გვაქვს მთავრობასთან კონსულტაციები, პრემიერ-მინისტრი მართავს საპარლამენტო უმრავლესობასთან კონსულტაციებს, თუმცა ამ ეტაპზე მე ვერ დაგისახელებთ კონკრეტულ პიროვნებებს, ვინაიდან ჩვენ პატივი უნდა ვცეთ პრემიერ-მინისტრის ექსკლუზიურ უფლებამოსილებას, სწორედ ბატონმა მამუკა ბახტაძემ უნდა წარადგინოს მთავრობის კაბინეტი და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში ცნობილი გახდება კონკრეტული მინისტრების შესახებ, მინისტრობის კანდიდატების შესახებ, ვისაც პრემიერ-მინისტრი წარუდგენს საზოგადოებას. ბატონო ანრი, დავით ჭიჭინაძის განცხადებას თუ გაეცანით, თქვენივე თანაგუნდელი ამბობს, რომ საზოგადოებრივი აზრი მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული და ის აცხადებს, რომ წულუკიანის მინისტრობა დააზიანებს მთავრობის რეპუტაციას. საინტერესოა, არიან თუ არა უმრავლესობის რიგებში კიდევ დეპუტატები, რომლებიც ჭიჭინაძის ამ პოზიციას იზიარებენ? ვერ გეტყვით, ბატონი ჭიჭინაძის პოზიციას არ გავცნობი ვარ. უნდა ითქვას ის, რომ ყველას გვმართებს მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ ჩვენს განცხადებებს და ყველას გვმართებს დავუტოვოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს ის უფლება, რომ მან წარადგინოს მთავრობის კაბინეტი და მის უფლებაში შეჭრა არ ამგონია იყოს სწორი, ამიტომ ჩვენ ყველას გვმართებს მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ ჩვენს განცხადებებს და დაველოდოთ უშუალოდ პრემიერ-მინისტრის განცხადებას კონკრეტული პირების შესახებ, ვისაც ის წარუდგენს საქართველოს პარლამენტს, რაც რა თქმა უნდა იქნება შედეგი იმ კონსულტაციებისა, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი მართავს საპარლამენტო უმრავლესობასთან, ქართულ ოცნებასთან. ამიტომ დაველოდოთ სულ რამდენიმე დღეში უკვე ცნობილი გახდება კონკრეტული პირების შესახებ უშუალოდ პრემიერ-მინისტრის მხრიდან. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ანრი ოხანაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ახლა კი უცხოეთში განვითარებულ სიახლეებს გადაცემა. ტაილანდში მღვიმეში ჩარჩენილი მოზარდების ევაკუაცია გრძელდება. გამოსაყვანი 8 ბავშვი და მწვრთნელი რჩებიან.